გადაინაცვლა წამმა წარსულში. თუმცა ანათებს როგორც ვარსკვლავი, ჯერ კიდევ ჩვენთვის ცის გაბა დონზე გაშგაშა, მაგრამ უკვე ჩამქრალი. დღეს გუშინდელში დაიკარგება და მას გაჰყვება დარდიც, ღიმილიც გივილისევდა. ან აღმაფრენა, ან სიხარული ენით უთქმელი და ყოველივე ჩნილად იქცევა მოგონებების ორომ ტრიალში. რას დავაფასებთ, რას გავუფრთხილდებით, რას დავივიწყებთ, რას დავემონებით. ყოველი წუთი სიტყვა ან რამე, რაც დაგვრჩა იქეთ დღეს კი არ არის. ზოგი ბაცდება, ზოგი კი მკვეთრად ძალას შეიძენს მიზიდულობის, რომ სულით სნეული არ ჩაგვითრიოს წარსულის მორევმა უსასრულობის. ჩვენი მეგზური, ჩვენი გონება დრო მდინარეა მარადისობის. მის მარწუხებში მოქცეულები თავს ვერ დავაღწევთ უფსქრულს წარსულის. დღე დღევანდელი თუ ნაცრისფერია და მომავლის გზა გურუს მოცული. წარსული ყოველთვის იცოცხლებს ჩვენში, როგორც მზის შუქი და უქუნი ღამის. ნუ დავასამარებთ ოცნებებს მიზნებს მხოლოდ იმისთვის, რასაც ვერ შევცვლით. ძველ სურათებში ის წარსულია, თვალებით, გულით რომ ვეფერებით. დრო არ მკურნალობს, არავის ხდება, მხოლოდ ცხრილავს და სიჩუმეს გვასწავლის. ყოველი წუთი სიტყვა ან რამე, რაც დაგვრჩა იქეთ დღეს კი არ არის. ზოგი ბაცდება, ზოგი კი მკვეთრად ძალას შეიძენს მიზიდულობის, რომ სულით სნეული არ ჩაგვითრიოს წარსულის მორევმა უსასრულობის. ჩვენი მეგზური, ჩვენი გონება დრო მდინარეა მარადისობის.